Ազախեցի մայնինգის გადასახადის გაათმაგებას გეგმავენ. Twitter-მა დაამატა Ethereum-ის დონაციის შესაძლებლობა. DeFi პროექტი Titano Finance-დან კი 4800 Binance Coin-ი გაიტანეს. Მოგესალმებით მეგობრებო. Მე ვარ გიორგი და თქვენი მყოფებით არხზე BitDealer-ი. Ამ და სხვა საინტერესო საკითხებს განვიხილავთ დღევანდელ ვიდეოში. Ასე რომ აუცილებლად გვიყურეთ ბოლომდე. Ასევე არ დაგავიწყდეთ Nexus-გან 25 დოლარიანი ბონუსის მიღება, 100 დოლარის stablecoin-ების ან კრიპტოვალუტის ერთთვიანი staking-ისას. Ჩვენ კი დავიწყოთ. Маш ასე, ყაზახეთის ეროვნული ეკონომიკის სამინისტროში გამოვიდნენ ინიციატივით, რომ მაინინგის საშემოსავლო გადასახადი 10-ჯერ გაზარდო. Შეგახსენებთ, რომ ყაზახეთის წილი მაინინგში 18% შეადგენს და იგი ერთ-ერთი უმსხვილესი მაინინგის ცენტრია მსოფლიოში. Თუმცა 1 იანვრიდან ყაზახეთის პრეზიდენტმა ხელი მოაწერა და ამოქმედდა მაინინგის საშემოსავლო გადასახადი, რამაც ბევრი მაინერის უკმაყოფილება გამოიწვია. Ახლა კი იგეგმება მაინინგის საშემოსავლო გადასახადის 10-ჯერ გაზარდა, რაც კიდევ მეტ მაინერს აიძულებს დატოვოს ყაზახეთი და გადავიდეს მეზობელ ქვეყნებში, სადაც მსგავსი გადასახადები არ არსებობს ან ძალიან დაბალია. DeFi პროექტი Titano Finance-დან კი მოხდა 4828 Binance Coin-ის გატანა. Ამის შესახებ დაწერა ანალიტიკურმა კომპანია PeakShield-მა. DeFi პროტოკოლიდან თანხების გატანას არანაირი განმარტება არ მოჰყოლია დეველოპერებისგან, რამაც ეჭვი გააჩინა, რომ საქმე ჰქონდა ეგრეთ წოდებულ exit scam-თან, როდესაც დეველოპერები თავად იპარავენ მომხმარებლების აქტივებს. Თუმცა, როგორც მომხმარებლებმა აღნიშნეს, smart კონტრაქტები მუშამ მდგომარეობაშია და კომპრომენტირებული აღმოჩნდა მხოლოდ პლატფორმის სათამაშო სერვისი Titano Play, სადაც ყოველკვირეულად თამაშდებოდა სხვადასხვა პრიზები. Მოგვიანებით Titano Finance-ის დეველოპერებმა გააკეთეს განცხადება და დაადასტურეს აღნიშნული სერვისის გატეხვის შესახებ. Მათ განაცხადეს, რომ smart კონტრაქტის კოდს გავლილი ჰქონდა ცერტიკის შემოწმება, ამიტომაც ისინი ძალიან გაკვირვებული იყვნენ აღნიშნული ფაქტით. Developerებმა შეაჩერეს Titano Play სერვისი, ხოლო დაზარალებულებს დაპირდნენ დანაკარგების ანაზღაურებას. Მათ ასევე მიმართეს ჰაკერს და განაცხადეს, რომ იციან მისი ვინაობა, სად იმყოფება იგი და უმჯობესი იქნება, რომ მან 24 საათის განმავლობაში დააბრუნოს მოპარული თანხები. Პროექტს საკმაოდ დიდი მომხმარებლების ბაზა ჰყავს, რომელიც აერთიანებს 42000 ინვესტორს. Მეგობრებო, DeFi პროტოკოლებს აქვთ მაღალი რისკები, ასე რომ აუცილებლად გაითვალისწინეთ აღნიშნული ფაქტი და მათში ინვესტირებისთვის გამოიყენეთ მხოლოდ ყველაზე საიმედო სერვისები, როგორებიც არის მაგალითად PancakeSwap ან Uniswap. Ასევე DeFi-ში არ შეიტანოთ თქვენი მთლიანი კაპიტალი, რადგან დაკარგვის შემთხვევაში მათი ანაზღაურების შანსი ფაქტიურად ნულოვანია. Თუნდაც იგივე Nexus და Crypto.com-ს გააჩნიათ ასეულობით მილიონი დოლარის სადაზღვევო ფონდები, რომლებიც სპეციალურად ასეთი ტიპის დანაკარგების ანაზღაურებისთვის გამოიყენება. Რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ, რომ არ ღირს DeFi პროტოკოლების გამოყენება, პირიქით მე აქტიურად ვიყენებ რამოდენიმე მათგანს, თუმცა ძირითადად ეს არის ყველაზე დაცული და საიმედო სერვისები, მაგალითად Pancake-ი ან Uniswap-ი. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, მეგობრებო, რისკები და რა თქმა უნდა დივერსიფიკაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა გამოიყენოთ რამოდენიმე პლატფორმა, რათა კაპიტალის დაკარგვის რისკები მინიმალურამდე შეამცირდეთ. Ახლა კი დაუბრუნდეთ სიახლეებს, კიდევ ერთ საინტერესო სიახლე უკვე დაკავშირებულია YouTube-თან. Კერძოდ კი კომპანიამ გამოაცხადა ვაკანსია Web3-ის ინტეგრაციის დირექტორის პოზიციაზე. Ვინც არ ეცით, მეგობრებო, ორიოდე სიტყვით შეგახსენებთ Web3, ეს არის დეცენტრალიზებული ინტერნეტი, რომელიც მოიცავს კრიპტოვალუტებს, NFT-ს, მეტასამყაროს, დეცენტრალიზებულ ავტონომიურ ორგანიზაციებს და ასე შემდეგ. Ანუ ის ყველაფერი, რაც ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ჩამოყალიბდა ინტერნეტ სეგმენტში. Სწორედ ამ კუთხით გეგმავს YouTube-ი განვითარებას, რაზეც მეტყველებს მათი აღნიშნული ვაკანსია, რომელიც განათავსეს LinkedIn-ის პლატფორმაზე. Როგორც გახსოვთ, იანვარში YouTube-მა განაცხადა, რომ მუშაობენ პლატფორმაზე NFT-ს დამატების შესაძლებლობაზე. აღნიშნული ინიციატივის განხორციელების შემდეგ კრიპტოვალუტის მასობრივი ადაპტაცია ჩემი აზრით ძალიან მალე დადგება, რადგან YouTube-ი მსოფლიოში წამყვანი პლატფორმაა, რომელსაც მომხმარებლების ყველაზე დიდი ბაზა გააჩნია. მას დედამიწაზე 2 მილიარდზე მეტი ადამიანი მოიხმარს ყოველდღიურად, მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Დაწერთ, მეგობრებო, კომენტარებში, რას ფიქრობთ აღნიშნულ სიახლესთან დაკავშირებით, რა გავლენას იქონიებს თქვენი აზრით YouTube-ის მხრიდან NFT-ს ინტეგრაცია კრიპტო სამყაროზე. ველოდები თქვენს კომენტარებს. Და კიდევ ერთი სიახლე ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით, კერძოდ კი ხელოვნურმა ინტელექტმა ისწავლა ფლირტი და სიყვარულის ახსნა. ინგლისურმა სტარტაპმა Sonantic-მა შეიმუშავა ხელოვნური ინტელექტის ალგორითმი, რომელსაც ადამიანისთვის დამახასიათებელი ინტონაციებით და ბგერებით შეუძლია ფლირტი და სიყვარულის ახსნა.
ინჟინერებმა გამოაქვეყნეს ვიდეო რგოლი, რომელშიც წარმოდგენილია მსახიობი, თუმცა გახმოვანება სრულად ხელოვნური ინტელექტის მიერ ხორციელდება. ვიდეოს აღწერაში დავტოვებ სრულ ვიდეო რგოლს, შეგიძლიათ გადახვიდეთ და მოусმინოთ ხელოვნური ინტელექტის მიერ სიყვარული სახსნას. იქამდე კი შეგახსენებთ, რომ სონანტიკის ხმა უკვე გამოიყენება ჰოლივუდის ფილმების და თამაშების გახმოვანებისთვის, მას შეუძლია სიხარულის და სევდის გამოხატვა. ახლა კი, როგორც გითხარით, ხელოვნურმა ინტელექტმა ისწავლა ფლირტიც. მეგობრებო, ნამდვილად გასაოცარია ამ კუთხით კაცობრიობის მიღწევები, თუმცა ჯერ კიდევ ბევრი რამ წინგველოდება. ყველაზე მთავარია, რომ ეს ყველაფერი კონტროლის ფარგლებში დარჩეს და ხელოვნური ინტელექტი ემსახუროს ადამიანს და რაღაც მომენტში არ გახდეს მისი მტერი. და ბოლოს, ძალიან მაგარი სიახლე ტვიტერისგან. პლატფორმამ საკუთარ სერვისზე დაამატა ეთერიუმის დონაციის შესაძლებლობა. ამის შესახებ ტვიტერის ტექნიკურმა ჯგუფმა დაწერა საკუთარ გვერდზე. როგორც ტვიტერი, ასევე კრიპტოვალუტები მუშაობენ გლობალური ბარიერების გარეშე. ჩვენ მოხარულები ვართ, დავამატოთ ეთერიუმი გადახდებისთვის, რაც ადამიანების დიდ ნაწილს მისცემს საშუალებას მიიღონ მონაწილეობა ციფრულ ეკონომიკაში, განაცხადა ტვიტერის წარმომადგენელმა. მეგობრებო, ჯერ კიდევ გასულ წელს, სექტემბერში, ტვიტერმა დაამატა ბიტკოინის გაგზავნის შესაძლებლობა. ასევე ტვიტერზე საგადასახადო პარტნიორობა აქვს Cash-App-ს, Patreon-ს, Venmo-ს და კიდევ რამოდენიმე წამყვან გადარიცხვის საშუალებას. ახლა კი ამ ყველაფერს ეთერიუმიც დაემატება, რაც ჩემი აზრით ძალიან მაგარი სიახლეა. ასევე შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ ტვიტერმა დაამატა საკუთარ პლატფორმაზე NFT-ის მხარდაჭერა და როგორც ხედავთ, იგი ამ ეტაპზე წამყვანი სოციალური ქსელია, რომელსაც კრიპტოვალუტების თვალსაზრისით მაქსიმალური მხარდაჭერა და ფუნქციონალი გააჩნია. ეს კი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია კრიპტოვალუტების მასობრივი ადაპტაციისთვის და პირადად მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთი პოპულარული სოციალური ქსელი ხელს უწყობს კრიპტოვალუტების გავრცელებას და მათ პოპულარიზაციას. მეგობრებო, აი ესეთი პოზიტიური სიახლეები გვაქვს დღევანდელი მომენტისთვის. თუ კი მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, ასევე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერაც. ყველა სასარგებლო ლინკი, როგორც ყოველთვის, ვიდეოს აღწერაში იქნება. მე კი ამით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.